კომპანია Google-მა წარადგინა ხელოვნური ინტელექტის მოდელი, რომელიც ურთიერთქმედებს Google-ის ონლაინ საძიებო სისტემასთან. მას ეწოდება AI mode, ანუ AI რეჟიმი, ხელოვნური ინტელექტის რეჟიმი, რომელიც საშუალებას მისცემს მომხმარებელს მოიპოვოს სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია, რომელიც მას აინტერესებს. და როგორც კომპანია Google-ში აცხადებენ, ეს შესაძლოა იყოს უკვე ახალი ეპოქა, ახალი ჩვევა იმისა, თუ როგორ ეძებს ინფორმაციას ადამიანი ინტერნეტში. ხელოვნური ინტელექტის მითითებით, თუ მომხმარებელი როდესაც მიუთითებს AI modes, ის შემდგომ შეძლებს გაესაუბროს AI-ს chatbots და როგორც აღნიშნავენ Google-ში, ის დატოვებს მაგალითად რომელიმე ექსპერტთან დიალოგის შთაბეჭდილებას და შეძლებს უფრო ვრცლად მიიღოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რაც თვითონ აინტერესებს მომხმარებელს. ეს არის კომპანია Google-ის გაფართოების, ხელოვნური ინტელექტის გაფართოების პოლიტიკის ნაწილი, როგორც თავად Google-ში აცხადებენ, ასევე ჩაშენდება და ამოქმედდება Gemini 2, ეს არის ხელოვნური ინტელექტის მოდელი კომპანია Google-ის, რომელიც შეეცდება უფრო მეტად კომფორტული იყოს მომხმარებლისთვის, მაგალითად კონკრეტულად ერთმა ხელოვნურმა ინტელექტმა, რომ შეძლოს ბილეთების შეძენა, მაგალითად რომელიმე კონცერტის, სადაც სურს რომ დაესწროს თვითონ მომხმარებელი. მე შეგახსენებთ, რომ კომპანია Google-მა დაახლოებით 1 წლის წინ აამოქმედა AI overview. ეს არის ხელოვნური ინტელექტის პასუხი ონლაინ, როდესაც მომხმარებელი რაღაც კონკრეტულ საკითხს ეძებს. ერთ-ერთი პირველი თემა, პირველი ფანჯარა, რომელიც ჩნდებოდა Google-ის ძიების დროს, იყო სწორედაც რომ ხელოვნური ინტელექტის overview, AI overview და როგორც კომპანია Google-ში აცხადებენ, 1 წლის მუშაობის შემდგომ ის უკვე საკმარისად განვითარდა. ცნობისთვის თავდაპირველად მომხმარებლები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან აცხადებდნენ, რომ ის ძალიან ცუდად მუშაობდა და ხშირად არაადეკვატურ პასუხებს სცემდა, თუმცა ახალი შედეგები აჩვენეს, რომ ფაქტობრივად თითქმის ყოველთვის სიზუსტით პასუხობს უკვე AI overview მომხმარებლის კითხვას, ასე ვთქვათ, მოკლე ინფორმაციას აწვდის მას და კომპანია Google-ის თქმით AI overviews უკვე 200-მდე სხვადასხვა ქვეყანაში 1.5 მილიარდი მომხმარებელი იყენებს.